სიამაყეს გამოხატავენ ქართველი მომხარებლები სოციალურ ქსელში და მადლობას უხდიან საქართველოს ეროვნულ ნაკრებს ყველაფრისთვის, რაც მათ გააკეთეს მიმდინარე ევროპის ჩემპიონატზე. ასევე ეროვნული ნაკრები წერს მადლობა ყველას ამ საოცარი დღეებისთვის. მადლობა ჩვენ საოცარ ბიჭებს, ჩვენ ისევ დაუბრუნდებით, წერს ეროვნული ნაკრები და ასევე იწერება ასობით, ათასობით კომენტარი და სტატუსი, სადაც მადლობას უხდიან ქართველები ეროვნულ ნაკრებს. მადლობა ბიჭებო, თქვენ საქართველოს დაუვიწყეთ წყარი დღეები, აჩუქეთ ჩვენი სიამაყე და ნამდვილი ვარსკვლავები ხართ. იწერება სოციალურ ქსელში. ასევე აღსანიშნავია ის, რომ საქართველოს ულოცავს ევროკავშირის წარმომადგენლობა საქართველოში. ვამაყობთ საქართველოს ეროვნული ნაკრების ისტორიული დებიუტით ევროპის ჩემპიონატზე. თქვენ მოუტანეთ სიხარული და პატივი საქართველოს და დაიპყარით მილიონობით გულშემატკივრის გული მთელ მსოფლიოში. მადლობა ამ შესანიშნავი თამაშებისთვის. წერს პლატფორმა X-ზე კავშირის წარმომადგენლობა საქართველოში. ასევე აღსანიშნავია ის, რომ პოსტი გამოაქვეყნა გერმანიის ელჩმა საქართველოში, პეტერ ფიშერმა. პატივისცემა საქართველოს ეროვნულ ნაკრებს ძლიერი და გრძნობით სავსე შესრულებისთვის ევროპის ჩემპიონატზე. მოუთმენლად ველოდებით თქვენს ნახვას შემდეგ დიდ ტურნირზე. თავები მაღლა. წერს ელჩი თავის ოფიციალურ პლატფორმა X-ზე. აღსანიშნავია ის, რომ UEFA-ს ოფიციალურ Facebook გვერდმაც გამოაქვეყნა განსაკუთრებული მომენტები, რომელიც დააფიქსირეს. გამოქვეყნა რამდენიმე ფოტოს საქართველოსი. შემდეგი წარწერით: ტურნირი, რომლითაც შეგიძლიათ იამაყოთ. აღნიშნავს UEFA-ს გვერდი, სადაც აღსანიშნავია, რომ ბოლო დღეების განმავლობაში განსაკუთრებული აქტიურობა შეიმჩნეოდა ქართველი მომხარებლებისა. ასევე პლატფორმა X-ზე სპორტული კომენტატორები, ანალიტიკოსები, ასევე ბლოგერები, რომლებიც აშუქებენ სპორტს, წერენ საქართველოსა და ესპანეთის მატჩზე. BBC-ს სპორტი აქვეყნებს ინგლისის ნაკრების ყოფილი ფეხბურთელის კომენტარს, კრის სატონის: საქართველოს ამ ტურნირში ყველაფერი ჩადო და მათ გულშემატკივრებს ნამდვილად აქვთ ბევრი მიზეზი საამაყოთ. და ასევე აღსანიშნავია, რომ საქართველო კლუბ არის ტრენდული პლატფორმა X-ზე, სადაც ლაპარაკობენ საქართველოს შესახებ, მაგალითად მშვიდობით საქართველო, რომელმაც წარუშლელი კვალი დატოვა ქვეყნისთვის პირველ დიდ ტურნირზე. პორტუგალიასთან გამარჯვებამ გუნდი ლეგენდად აქცია და თბილისში დაუვიწყარი ზეიმი შედგა. და ასევე კიდევ ერთ-ერთი ბლოგერი, რომელიც სპორტს ხშირად აშუქებს: საქართველომ ჩვენი გულები მოიგო ამ ევროზე და ეს ჩემპიონატიც ხომ ამაზეა. აღმოაჩინე ახალი ქვეყნები, ახალი ადამიანები და მათი კულტურა. ეს პროცესი ამ შეჯიბრის ერთ-ერთი ყველაზე მშვენიერი ნაწილია.